რა ნაროდი. კახელი კარგია. ჯაბარ, რატო გაქვს თავი შემოყოფილი? ხალხო, მოდით რა. კახელი დაგვენახოსო. აბა რა ჭველებით მეგობრებო. კახეთო ჩემო, კახეთო. ბიზა ჩემი მე ვარ ბიზა შენი. გოგო, ისე მართლა სურამიდან რატო უთხარი? თუ სურამიდან არ იყავი? ხაჩიძეები სურამიდან არ იყავი, თვითონ იმან თქვა. გოგო, ხო, მაგრამ მაშინ იმერეთი რატო უთხრა? რა იმერეთი? აბა რა უთხარი? რო თქვა სადა არაფერი აღარ შემისწორებია. რა საი ხარ? გაურკვეველი წარმოშობის. აუ, შენ იმ დღეს დაგინახე დრაივზე. ნუ ყროყინებ, გადი თუ არ მოგწონს. რა ნიჭი იკარგება, რა ნიჭი. მგრკ მგრკ. კახეთში სად ცხოვრობს? კახეთში არ ვცხოვრობთ, ყველა ვცხოვრობთ თბილისში, უბრალოდ წარმოშობით. რა ჭველი მშვენიერიაო. ვაიმე ხაჩიძეო. რა ვაჟკაცი ხმა გაქვს. ხაჩიძეები ბიჭნისიდან არიანო. ბიჭნისელი აი, ახლა ვიღაცა შენ არ იცი. რა კაები ხართ? თბილისში სად? არ არის საჭირო. ხო, ცუდი. როგორ ხარ პატარა ლომო? კარგად. დაგვაფოლოვებინე ის უკან რომ მზის რა დაიგრუზა? ნინა სიცილზე ვაფრენ. დაგრუზული რა. შენც ლამაზი გოგო ხარ და შენი მეგობრებიც. We know. სად ხარ? პრობლემაც ეგაა, რო იცი. საქართველოში. შია საჭმელს რომელი გამიკეთებთ? დედა შენი. ჩვენ არა. აუ ნინას მაგარი პასუხები რა. სამი წუთია. ჩემი დაამატე? არ ვიცი კაცო. ეგ ხომ არ ერთ წამი? ხო, 168 კაცი გვიყურებს. ამდენი ხო? არა. არა. მაგას მე შეიძლება. ჩარლის ანგელოზები ვაიმე. რა. ჩარლის ვიხარ, აუ დამწერე. Inside joke იყო ჩვენ. ამას ვერ მიხვდებით მეგობრებო, ეს ჩემი ბრიტანული ჯოუქი. ამ დადავს იქ ის? კი, ახდევს. ნინა რომელს ქვია? აუ ნინა, თუ არ მეზარება მომეწოდე. ეხავე ბრო. ძალიან მეზარება არ მომეწოდე. კახეთო, ჩემო კახეთო. შენ ინდო ყველაფერი რაც შეიძლება რომ იდოს ჩანთაში. მოდი, რა დევს კუპრა ჩანთაში? Unboxing-ი! მეგვარა, იცი მე არაფერი არ მოდი ჩემ ჩანთს. ოღონდ დედა ჩემ. ესე იგი. ვიცი რა. კაი. ეხლა რა დევს ეზილის ჩანთაში? გავაკეთებ, მიდი. პროსტა არა, უბრალოდ დედაჩემის არის და აზრზე არ ვარ. ნუ ეხა ეს მე მოიცა გოგო არ ჩანს. ესე იგი, დამტენი, რა თქმა უნდა. თმის სამაგრი. უკან გავწიოთ. კუპრა ეს ხო? კუპრა რომელი მე გამიძახე. სათვალეები. კუპრა არ ჩანხარ. ჩემ ჩემ unboxing-ს გავაკეთებ და. ოპა, რეიბანებია? გასაღები. კუპრა. ვაიმე რა არ მიხვდი. სავარცხელი მეგობრებო. მე რაღაცა მე მე 21 ლარი. საღებავ ეს დედაჩემის საყილების სია რა ხდება სილამაზის კონკურსიაო? შენ გვალიკეთებ. ღმერთო დედაჩემს რატო და მოსერული კაფეტერია დედაჩემი. ყავები. ეს.